შემოქმედი ბჟუჟე კიდევ ერთი ჰესის მშენებლობას არ დაუშვებს. სოფლის ცენტრში გამოფენილი აღნიშნული ბანერითა და საპროტესტო განწყობით დახვდნენ ადგილობრივები კერძო კომპანიის წარმომადგენლებს. სოფლის სკოლაში მისულ საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის წარმომადგენლებს შემოქმედელებმა საუბარი არაცალეს და მდინარე ბჟუჟზე კიდევ ერთი მცირე ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით თავიანთი პოზიცია ხისტად დააფიქსირეს. ჩაიშალა შეხვედრა, უნდა ჩაშლილიყო, იმიტომ რომ არასწორი გათვლებია. მდინარე ბჟუჟი ძალიან შემცირებულია, წეში წყალი აღარ არის უკვე. აგერ 5 მილიონიანი პროექტია ყოფილი მეცხოველეობის ფერმასთან შემოქმედში და იქიდან წყალი ოზურგეთს აღარ მიეწოდება, უკვე ფაქტურად დაშრა. წეში წყალი აღარა და კიდე ნარჩენი ბჟუჟის 10% რომ კიდე იქნება, ის რაღა იქნება, ის საერთოდ საქონელს და ადამიანს წყალი ხო უნდა? არაფერი ჩვენ არ გვექნება. ეს პროექტი მოგონილია იმისთვის, რომ კერძო კომპანიები გამდიდნენ და დაანებონ შემოქმედს თავი. მივიღეთ 2 კილომეტრიან ხრიოქს, არ იქნება ტურიზმის განვითარების არანაირი პერსპექტივა, არ იქნება კაიანგის შატარების საშუალება და მეტი რა უნდა იყოს ამ სოფელს მაგია თავად. საშუალება, იმიტომ რომ ის დაშრება წყალი და 10% წყლის რაოდენობა, ისაც დამშრალი ჯუჟის რაოდენობა არაფერი აღარა. ფაქტურად ხეობაში არ იქნება წყალი რა. ეს არის ყველაფერი მიმართული ბუნების საწინააღმდეგო და შეიძლება გესები გაკეთდეთ, ჩვენ წინააღმდეგი ნამდვილად ვართ. სახელმწიფო უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ განვითარდეს სოფლის ზარალის ხარჯზე და სოფლის განადგურების ხარჯზე. კი არა. ჩემი პოზიცია იგია, რომ ამ სოფელში ერთადერთი რაც არის თავმოსაწონებელი და რაც არის სოფლის სიამაყე არის ჩვენი ჯუჟის ხეობა. რომლის ხეობაც ამ ხალხს უნდა გაქრობა. რომლის ხეობა და თან არ ვაძინავდეთ ზასანო ახლოსო ამობა ეს იგი გეიყვანოთ მილიო ამის რაფერ შეიძლება იმ ხეობი რომელიც ძიდან ჩანს ულამაზესი ხეობა სადაც გესი უნდა გაკეთდეს იქანე ჩამოდის ტურისტი ყველა მიცით მსოფლიო ჩემპიონატი იმართება ჯომართობაში მანდამაინც იმ ადგილის დახრიოკება უნდებიან პრობლემები არის დაკლებულია ახლა აგენი რაცხაც ხაპარს გვიყოფა მაგრამ გვინდა ჩვენ წინააღმდეგია თითქმის ტელესოფელი არ მოხდება კაი ადგილობრივები საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციის წარმომადგენლებს კონტარგუმენტებითა და უარყოფითი განწყობით დახვდნენ. შემოქმედელებმა ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის მიმართ უარყოფითი პოზიცია პირდაპირ და მწვავე დააფიქსირეს და კერძო კომპანიას პრეზენტაცია ფაქტობრივად არ ჩაატარებიეს. აუცილებლად პირველ რიგში ხალხის აზრი არის გასათვალისწინებელი ყოველთვის. უბრალოდ სამწუხარო არის ის, რომ მე უბრალოდ პასუხი ვერ გავიგე წინააღმდეგი რატომ არის. მე ჩემი საუბარი არის, მე ნახევარიც კი არ მქონდა ნალაპარაკები, როცა ხალხი ადგა და გავიდა. მე ვერ მოვასწარი, რომ მეთქვა ყველაფერი. მომეყოლა პროექტის სქემასთან დაკავშირებით, ჩვენი კომპანიის მიდგომებთან დაკავშირებით, რა სარგებელს მოუტანს ადგილ სოფელ შემოქმნეს. ეს ყველაფერი ვერ მოვასწარი და როგორც ჩანს თავიდანვე ტრული განწყობა იყო. მაგას მე ნამდვილად ვერ გეტყვით, მე ვარ პროექტის ხელმძღვანელი, მე ჩამოვედი მოსახლეობასთან შესახვედრა და იმის ათქმელა თუ რავს გეგმავს კომპანია. გადაწყვეტილებას მე ნახდათ ნამდვილად ვერ ვიღებ და ამიტომ ვერ გეტყვი. სამწუხაროდ კომპანიამ დღეს ვერ შეძლო რომ ბოლომდე პროექტი გაეცნო ხალხისათვის, თუმცა ხალხს აქვს ინფორმაცია ჩვენთვის, ადგილობრივი ხელისუფლების რა თქმა უნდა, ხალხის აზრს აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა. მეორე საკითხია და მთავარი საკითხი ის რომ ეს არ უნდა მოხდეს ბუნების გაჩანაგების ხარჯზე, ხეობის გაჩანაგების ხარჯზე, მაგრამ რა თქმა უნდა ქვეყანაში უნდა აკეთდეს რაც შეიძლება მეტი ჰესი. ეს ქვეყანას წარმოება, ქვეყნის ეკონომიკას წარმოება და ისევე ხალხს დაუბრუნდება დივიდენდად. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ უნდა მოხდეს მოსახლეობის ინტერესების გაუთვალისწინებლად და ხეობის განადგურების ხარჯზე. საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაცია ხალხის ნების მიუხედავად განახორციელებს თუ არა ჯუჟი ორის მშენებლობას ჯერჯერობით უცნობია. ვიცით მხოლოდ ის, რომ მდინარეზე მეორე ჰესის მშენებლობას მოსახლეობა არ დაუშვებს.